უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობს. ფორუმში საქართველოს, ევროპისა და ამერიკის 15-მდე სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის 35 წარმომადგენელი მონაწილეობს. მისი მიზანია ახალგაზრდებს შორის ურთიერთობის გაღრმავება და ერთობლივი პროექტების განხორციელება. ფორუმის პირველ დღეს დაგეგმილია ვიზიტი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, პარლამენტსა და იუსტიციის სამინისტროში ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების გაცნობის მიზნით. ფორუმის ფარგლებში მემორანდუმის გაფორმებაც იგეგმება. სტუდენტური თვითმმართველობის საერთაშორისო ფორუმი დღეს გაიხსნა და 5 ივლისს გადასრულდება. ფორუმი შეიძლება ითქვას არის უპრეცედენტო ამ მასშტაბების გათვალისწინებით, ძალიან მნიშვნელოვანია ფორუმის ფარგლებში თბილისის სხვადასხვა სტუდენტურ თვითმმართველობებს ექნებათ არაჩვეულებრივი შესაძლებლობა გაეცნონ, დაუმეგობრდნენ საკუთარ ევროპელ კოლეგებს. გვაქვს ძალიან დიდი შანსი იმისი, რომ გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება, მათ გაგვაცნონ მათი ხედვების თაობაზე, ასევე მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება იმისთვის, რომ ესენი არიან ერთი დიდი ორგანიზაციის წევრი, სახელწოდებით ევროპის სტუდენტური კავშირი. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები და სტუდენტურ ფორუმში ვმონაწილეობ. შეხვედრის ფარგლებში საშუალება მოგვეცემა გავიცნოთ ქართველი სტუდენტები და გავუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი გამოცდილება. იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ერთობლივი პროექტების განხორციელებას შევძლებთ.